Mnoge salme pit es imedis dream. Chem odgomade nel nelakhlodeban virusebis sezoni oktobris bolos, magram akait uko sheimchneva adamianebi vinc pirbades ataroben asve khelsakhotsiania da shetsukhebuli adamianebi. Me kidev ertkhal gavimeurep rom virusebis sezoni itsqeba oktobris bolos da piks is qoveltvis aghtsavs tebervalshi. Gripis sezoni staqebastan ertat zalen aktualuri khteba vaktsinatsiis gaketeba da unda gauketot tu aras chvenshvilebs atsra dagvianebulia da tu aras ეს გაკეთებას და ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ. დილემის წინაშეა ჩვენ მოსახლეობა, გავიკეთოთ თუ არ გავიკეთოთ ასა. დასავლეთის ქვეყნებში ძალიან ბევრი ადამიანი იკეთებს ამასაც და შემდეგ დასვენებულები არიან ზამთარში, აღარ აქვს სურდო. მაგრამ ჩვენთან ჯერჯერობით რატომღაც რაღაც ეჭვის თვალით უყურებენ ამ ვაქცინას და ცდილობენ მაინც რომ არ გაიკეთონ და ხალხური მეთოდით გაატარონ ტელიზამთან და კაცი და ლიმონი. მაგრამ მე მაინც რომ ჩვენც მეუნელა დავიწყეთ ამ ვაქცინის გაკეთებას და ზამთარს გავატარებთ ჯანმრთელები. რამდენად გავატარებთ ჯანმრთელები და უნდა აიცრას თუ არა ყველა რა რისკის ქვეშ შეიძლება დადგეს ადამიანი ბავში რომელიც სწორედ აცრას გაიკეთებს ამისთვის სტუმარი მინდა მოვიწვიოთ სტუდიაში თემურ მიქელაძე ევექსის დიაგნოსტიკური ცენტრის პედიატრიული სამსახურის უფროსი ექიმი პედიატრი რომელიც უკვე ჩვენთან არის და ემზადება სტუდიაში შემოსასვლელად პრინციპში ძალიან ბევრი ადამიანი თავს იკავებს ჯერჯერობით ვაქცინისგან თუ რატომ ამას გადაცემის განმავლობაში ჩვენ დავსვათ ამ კითხვას კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონ თემურ გამარჯობა, გამარჯობა. რატომ ვიკავებთ თავს? ისი გვეშინია. საშიშია თუ არა საერთოდ უნდა გავიკეთოთ თუ არა რა ზღვეთ? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. ვაქცინა ამჟამად საქართველოში რაც არის აბსოლუტურად უსაფრთხო. დიახ. ჩვენ ბაზარზე გვაქვს ორი სახის ვაქცინა, ეს არის ერთი, რომელიც ახლა უფრო გავრცელებულია, ეგრეთ წოდებული ვაქსი გრიპი, ანუ სპრინტ ვაქცინა. ეს არის დახოცილი, ანუ მკვდარი ვაქცინა, დასუსტებული იმუნოგენობით და ეს ვაქცინა არის აბსოლუტურად უსაფრთხო და ჩვენ ამ ვაქცინას ვაკეთებთ 6 თვის ასაკიდან. 6 თვის ასაკიდან, მაგრამ პირველ რიგში აუცილებლად ვაკეთებთ რისკ ჯგუფებში. ვინ არიან რისკ ჯგუფები, რომ აყურებელსაც განუმარტოთ? კი ბატონო. ეს არის რისკ ჯგუფი, პირველ რიგში ბავშვები, თანდაყოლილი პათოლოგიები. ეს არის გულ-სისხლძარღვთა სისტემის გულის თანდაყოლილი პათოლოგიები, თითქმის ქრონიკული გმირისობის მქონე პაციენტები, პაციენტები, რომლებიც იმყოფებიან იმუნოსუპრესიულ იმუნოქიმიოთერაპიულ მკურნალობაზე, სიმსივნით დაავადებული პაციენტები, იგივე ცეგეპატიტის მქონე პაციენტები, კომპაქტურად ჩასახლებული პირები, იძულებით გადაადგილებული პირები, 65 წელია სია რისკ ჯგუფში. კი ბატონო, 65 წელს გადაცილებული პაციენტები, ასეთ პაციენტებს სახელმწიფომ წელს შეუძინა დაახლოებით 30000-მდე დოზა ვაქცინა და ამ პაციენტებს უკეთდება აბსოლუტურად უფასოდ ეს ვაქცინა, შაქრიანი დიაბეტი დამჭა, სხვა მეტაბოლური დარღვევით მიმდინარე პაციენტები, იშვიათი დაავადების მქონე პაციენტები და ამ პაციენტებს თვის აუცილებელია ეს ვაქცინაცია და მათ უკეთდებათ უფასოდ. ცხადია, მათ უკეთდებათ უფასოდ, მაგრამ ვინც არ არის რისკ ჯგუფში? ძალიან ხშირად ისმის ესეთი კითხვა. უკუჩვენებაზე ჩვენ ვისაუბრეთ, რომ მას არ აქვს, მაგრამ ისინი ფიქრობენ, რომ ეს ვაქცინა შეიცავს ძიმე მეტალებს, რომელიც არ არის სასურველი არც ბავშვისთვის და არც უფროსისთვის. ეს მითია თუ რეალობაა? რა თქმა უნდა, მითია, ძიმე მეტალს არ შეიცავს. ვაქცინა დამზადებულია კვერცხის ცილაზე. იმ შემთხვევაში თუ გვაქვს კვერცხის ცილის აუტონომობა, ინდივიდუალურად ვაკეთებთ ამ ვაქცინას. ეს უფრო პატარა პროცენტია, ხო ძა? საკმაოდ პატარა პროცენტია, ან როგორც ასაკის მატებასთან ერთად ეს პაციენტები კვერცხის ცილის ალერგიას კარგავენ. ასეთ შემთხვევაში თუ არის რისკ ჯგუფი, მაინც ვაკეთებთ ვაქცინას სპეციალიზებულ კლინიკებში და სპეციალიზებული სამკურნალო დოზებით. რა შეიძლება რისკ ჯგუფში? მე მგონი არ გვითქვამს ფეხძიმე ქალები შედიან. რა თქმა უნდა, ორსულები, მეძუძური ქალები, ორსულებს პრაქტიკულად ყველას უკეთებთ და მეძუძური ქალები. ვქართ ვერ მოვასწარით გაკეთება ვაქცინის. ხო, აი რას ურჩევთ იმ ადამიანებს, შეიძლება აი მოსწრება, რავადებია, შეგვიძლია ეხლა მივმართოთ მეტყვს თუ შემდეგ უკვე დაგვიანებული იქნება? კი ბატონო, გრიპის ეპიდემია როგორც ეს იწყება მიმდინარე წლის მე-40 კვირიდან და გრძელდება მომდევნო წლის 20 კვირამდე. ანუ პიკს, აი როგორც თქვენ აღნიშნეთ, იწყება დაახლოებით თებერვლისთვის ველოდებით ხოლმე პიკს და ვაქცინა სწორედ აუცილებელია საქართველოს პირობებში ზომიერი კლიმატის ქვეყნებში, რომელსაც ჩვენ მიეკუთვნებით, სავარაუდოდ უნდა გაკეთდეს 15-დან ოქტომბრიდან დაახლოებით 15 ნოემბრამდე შუალედში, ყველაზე კარგი პერიოდი. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ვაქცინა გვახსენდება მაშინ, როდესაც პირველი სიმპტომი შევამჩნევთ ან ჩვენ თავს ან შულს. ერთი რამ მაინტერესებს, ვიცი შეიძლება ვწთები, ეს ვაქცინა არის კონკრეტულ რამდენიმე შტამზე, მაგრამ წლის განმავლობაში შეიძლება
შეიძლება ეს თამი იყოს 10 20 30 ამიტომ ბევრი მშობელი იკავებს თავს რა გარანტია მაქვს მე რომ ჩემშილს კონკრეტულად ამ შტამის გრიპი არ იქნება ოდეს რომ ამიტომ არცნიან ბავშვებს აქ როგორ მოიცეთ ბატონო ყოველ როგორც მოკესენებად გრიპის ვირუსი ახასიათებს სწრაფად ანტიგენური სტრუქტურით ცვლა და ყოველ წელს გვაქვს სხვადასხვა შტამები მიმდინარე და ამ ვაქცინას ადგენს სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია თუ რომელმა ვირუსმა შეიძლება გამოიწვიოს გრიპი ანუ წინდა წინ იციან მათ რა შეიძლება ეს არის წელს არის 2000 17-18 წლის სეზონისთვის შექმნილი ვაქცინა ეს შეიცავს A ტიპის H1N1 მიჩიგანი, A ტიპის H3N2 ჰონგკონგი და B ტიპის ბრიზბანის საწინააღმდეგო გრიპის ვირუსი. ანუ სამი შტამია მხოლოდ და მხოლოდ ეს სამი გაკუთვნილია ჩრდილოეთ ნახევარსფეროსთვის. ჩრდილოეთ ნახევარსფეროს ვეკუთვნით ჩვენ. აი თქვენ აღნიშნეთ გადაცემის დაწყებისას რომ თუ გინდათ სურდო არ გქონდეთ გაიკეთეთ გრიპის ვაქცინა. სურდო არის აბსოლუტურად სხვა ინფექცია. ანუ ძირითადად გაციებას და გრიპს ახლავს ხოლმე სურდო და ამ კონტექსტში. კი ბატონო, სურდო გაციების ვირუსია, ხო? გაციება არის აბსოლუტურად სხვა ვირუსი, ეს არის კორონავირუსი. ეხლა საქართველოში ეს არის ეგრეთ წოდებული სეზონური რინოვირუსული ინფექცია. კორონავირუსული ინფექცია, ეს ვირუსები შეიძლება წავიდეს უსიმპტომოდ, საკმაოდ იოლად შეიძლება წავიდეს, ხველებით, ცხვირის გაჭედით 2-3 დღიანი ტემპერატურა. ანუ ცხელების გარეშე. კი, აბსოლუტურად ვერ არის სხვა დაავადება. ანუ, როდესაც ამბობენ რომ ამაცრას რომ გაიკეთებ, აღარ გაციდების სურდო არ გექნება, ბევრისგან გამიგიას რაღაცო. გაციება აცრასთან არ არის. ეხლა გაიკეთეს პაციენტებმა ეს ვაქცინა, დაემართათ რინოვირუსი დაახლოებით 2 კვირის შემდეგ და თვლიან რომ ეს არის ამ გრიპის არ არის ჯერ გრიპი არ პრევალი არ ცირკულირებს საქართველოში. გრიპი დაიწყება როგორც წესი ნოემბრის შუა რიცხვებიდან. მაგრამ მე ხეთ ამისა ბევრი მშობელი ამბობს რომ მე არცერი ჩემი ბავშვი და ის ავად არის და სწორედ ეს ქმნის ალბათ ამ განწყობას რომ ბავშვი არ უნდა აოცრათ. შეიძლება აცრილი პაციენტი მაინც გახდეს ავად, ხო? კი ბატონო, შეიძლება აცრილი პაციენტს დაემართოს უშუალოდ გრიპის ვირუსით, ხო? ოღონდ გრიპის ვირუსი ამ შემთხვევაში კონკრეტულ შემთხვევაში შეიძლება წავიდეს მარტივად. თვითონ უწევია ვაქცინაციასაც შეიძლება იოლად გადაიტანოს პაციენტს. ანუ როგორც ახლა წითელად წითურაზე ბავშვს როცრი, მას უკვე აქვს ანტიგენი და შესაძლებელია რომ მას ცხოვრების განმავლობაში ძალიან ძალიან მცირე დოზით აღმოაჩნდეს ეს დაავადება, რომელიც თვალით შეუმჩნეველია. არის წითელა იძლევა დაახლოებით 98% ან 99% დასოს. გრიპი განსხვავებით გრიპის ვაქცინისგან, იმიტომ რომ გრიპს როგორც მოგახსენეთ, ახასიათებს ანტიგენური სტრუქტურის ყოველ წელს სხვადასხვა ტიპის ვირუსი. სხვადასხვა ტიპის ვირუსი. ამიტომ სასურველია რომ ყოველ წელს ადამიანმა გაიკეთოს ეს ვაქცინა. სასურველია თუ აუცილებელია? ესეთი რეკომენდაცია ამერიკის შეერთებული შტატების კალენდარში სავალდებულოა გრიპის ვაქცინაცია. ევროპის ზოგიერთ ქვეყანაში სავალდებულოა, ზოგიერთ ქვეყანაში არის ნებაყოფლობით, ხო? თუმცა აქ არის გათვლილი როგორც მოგესმენებათ, ესეთ ქვეყნებში სამუშაო დღეების დაკარგვის გამო ყველა პაციენტი ცდილობს რომ ეს ვაქცინა გაიკეთოს, იმიტომ რომ ის ანაზღაურებად შეგულება თუ ეს ყველაფერი დაკავშირებულია ფინანსებთან, ხო? ამიტომ ყველა ადამიანი ცდილობს ის რაღაც 10 დღიანი კურსი არ დაკარგოს. არ დაკარგოს. როგორც მოგესმენებათ, გრიპის დროს აუცილებელია ბინაზე მკურნალობა. ამიტომ პაციენტი სასურველია რომ ბინაზე მთელი დაავადების პერიოდში იყოს, იმიტომ რომ ის არის გამავრცელებელი. თუმცა ჩვენთან 2-3 დღე ჩაწვება გრიპით დაავადებული პაციენტი, მე-3 დღეს გადის სამსახურში და ბავშვებს უშვებენ და სკოლებში უშვებენ ბავშვებს. ბოლომდე უნდა გამოჯანმრთელდეს 10 დღის განმავლობაში და თუ არ გვინდა რომ თუ სამსახურში გვინდა რომ დროულად ვიაროთ და ვერ ვაცნოთ, ასეთ შემთხვევაში ასეთმა პაციენტმა ასეთმა რეცეპტებმა უნდა გაიკეთოს ვაქცინაცია. თუ უნდა რომ სამსახურში თუ არა და გრიპი კიდევ ერთხელ ეს არ არის სამყაროს დასასრული, გრიპს ჩვეულებრივად გადაქონდათ აქამდე პაციენტებს და ესეც გადაიტანეს. ის მართალია რომ ამბობენ რომ სიცხეს რო გიწევს არდალი აპი ეფექტს და იმუნიტეტს იმუშავებს ორგანიზმი. რა თქმა უნდა, სიცხეს თუ პაციენტები იტანენ 99%-მდე არ არის რეკომენდებული სიცხეს დამწევი საშუალებები. თუ პაციენტი იღებს დიდი რაოდენობით სიცხეს, თუ ჩვენ სიცხეს დიდი რაოდენობით დავტვირთავთ ბავშვს თავიდან, ეს არ არის აუცილებლად რომ ერთდროულად მივცეთ, ხო? ხლუკუპებით ნებისმიერი სიცხე, ეს არ არის. წყალი ჩაი წვენი ნებისმიერი. მაგრამ ხოს და მიიღეს. ახლა არაკი არ უნდა დავალევინო ცხადია, ბატონო, თემა ძალიან ხშირად გამიგია რომ ცემიტამინის მიცემას იწყებენ მშობლები ეს პრევენციის სახით. ანიკოსო არდა. არასოდეს ავათავებ. ცემიტამინის ნემსაც ნემსაც იკეთებენ, მაგრამ იმასაც ამბობენ რომ 2 გრამი შეიძლება ბავშვისთვის მისაღები დოზა იყოს და არანაირი უკუჩვენება არ აქვსო. მართლა არის ცემიტამინი პრევენციისთვის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება, ან მაგალითად ბულგარული ციზაკა, რომელიც ყველაზე მეტად შეიცავს ცემიტამინს. აი ბულგარული ციზაკა შეიძლება იყოს, მაგრამ რა შეიძლება ცემიტამინს ესეთი რეკომენდაცია არ არსებობს. თუმცა ყველა მშობელი აძლევს მაინც. მაგრამ ცემიტამინის მიღებამ შეიძლება გამოიწვიოს გასტროინტესტინალური პათოლოგია, ეგრეთ წოდებული გასტრიტები, შეიძლება გულძმარო გამოიწვიოს, ან
განსაკუთრებით დიდი დოზებით მიიღება შარდკენჭოვანი დაავადება შეიძლება გამოიწვიოს ბავშვებში. ამიტომ C ვიტამინი ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ ბუნებრივი გზით. ყველაზე კარგი იმუნომოდულატორული და იმუნომასტიმულირებული საშუალება არის სრულფასოვანი ბალანსირებული მინერალებით, ვიტამინებით გამდიდრებული ყვება. უფრო ეს ბუნებრივად გამდიდრებული და არა ხელოვნურად. C ვიტამინს ჩვენ ვიყენებთ კონკრეტულ სხვადასხვა ნოზოლოგიების შემთხვევაში, როგორც ისეთ ექიმის რეკომენდაციით უნდა დაინიშნოს. ანუ არანაირი წამალი არ უნდა მისცეს ბავშვს ექიმის რეკომენდაციის გარეშე. მათ შორის არც ვიტამინი. მაყურებელს რომ როგორ უნდა დაიცვას თავი რომ არ დაავადდეს და არ კონდეს ვირუსი. ბატონო, ეს არის პირველი რიგში პირადი ჰიგიენური ნორმების დაცვა. განსაკუთრებით ვირუსი რატო იწყება შემოდგომის პერიოდში, იმიტომ რომ უკვე ბავშვები იწყებენ სკოლამდე დაწესებულებში, ეს არის სასკოლო დაწესებულებში, ჩაკეტილ სივრცეში არნიავდება ეს დაწესებულებები. სასურველია რომ მთელი გაკვეთილი სხანძლიობის განმავლობაში 45 წუთის განმავლობაში ორჯერ მაინც განიავდეს დაწყებისას და დამთავრებისთანავე. როგორც წესი ეს არც ერთ სკოლაში არ კეთდება. აუცილებელია თუ პაციენტი არის დაავადებული კონკრეტული ვირუსით, დაახლოებით 5-დან 10 დღემდე უნდა იმყოფებოდეს სახლის პირობებში. უნდა გამოიყენოთ ერთჯერადი ხელსაყრელი და ცხვირსაყრელი და ეს ერთჯერადი ხელსაყრელი და ცხვირსაყრელი უნდა მოათავსოთ ნაგვის უბანში. და არა ისე რომ მეორე და ერთჯერადად მე მინახია 3-ჯერ 4-ჯერ და მაგიდაზე დატებენ, ხო? ბავშვები. ბავშვებმა არ არის სასურველი რომ იარონ მიიღებით სკოლებში. იმიტომ რომ ეს მიღები შეიძლება თვითონ გახდეს ინფიცირების წყარო. იმიტომ რომ მოიხსნის ბავშვი დადოქმეხში, ჩადოს ჩანთაში, ისევ გაიქცევა. მიიღების გაკეთების ისიც ძალიან უცნაურია. ზოგს აი ძალიან მართლა რაღაცნაირად აქვს გაკეთებული. ეს დაფარული ცხვირი გარეთ ან რაღაცა უმაუკეთია. გაკეთება მიღები უნდა გამოიცვალოს რამდენიმე საათში ერთხელ, იმიტომ რომ ის თავისთავად მატარებელია ბავშვი. ბატონო, სანამ დრო გვაქვს მინდა რომ კითხვა დავსვა უკვე ინტერნეტიდან არსებობს ეს დიგვერდი ქართველი დედების, სადაც ძალიან ხშირად განიხილება ეს ვაქცინა და გრიპი. აქ ერთი გოგონა წერს, რომ ორსულობის დროს გრიპის აცრა გაგიკეთებია თუ არა და დიდი პოლემიკა აქვემოთ. ერთი პასუხობს, რომ იმ ქვეყანაში, სადაც მე ვცხოვრობ, სავალდებულოა ორსულებისთვის გრიპის აცრაო. სავალდებულოა, რომ ყველა ორსულმა აიცრას და როდის არის შესაძლებელი რა ვარდაზე. კიდევ ერთხელ ვნიშნავ, ვაქცინა არის აბსოლუტურად უსაფრთხო, არის დახოცილი ვაქცინა, ანუ ეგრეთ წოდებული სპლიტ ვაქცინა. მეორე ვაქცინა არის ეგრეთ სუპერთეულიანი ვაქცინა, ისიც არის ტექნიკურად და გენური ინჟინერით მიღებული და აბსოლუტურად უსაფრთხო ვაქცინა. ნების ორსულობის ნებისმიერ ვადაზე იწყება ვაქცინაცია. ანუ შეიძლება რომ კვირაზე ორსული. რა თქმა უნდა, და ნებისმიერ ვადაზე კეთდება ვაქცინაცია. ამ სახელ ყველა ევროპულ ქვეყანაში, იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში, ეს კიდევ ერთხელ შედის რისკ ჯგუფებში ეს პაციენტები, არ კიდე იცალკე იმუნოკომპრომენტირებული პირები და ამ პაციენტებს უკეთდებათ ვაქცინაცია. და ერთი კითხვა უნდა გამეორდეს, თუ არა ვაქცინა, ანუ გრიპის აცრა, თუ ეს ერთხელ გავიკეთე და მე მთელი ცხოვრები დაცული ვარ კონკრეტული შტამისგან. არა, რა თქმა უნდა, თუ პაციენტს პირველად უკეთებთ ვაქცინას, ვაკეთებთ 1 თვეში 4 კვირის შემდეგ, როცა პირველად პირველად კეთდება, თუ უკვე როგორც წესი, უკვე ყოველ წელს უნდა გაკეთდეს ვაქცინაცია, იმიტომ კიდე გამორდები არის გრიპის ვირუსი, რომელსაც ახასიათებს ანტიგენური სტრუქტურის ცვლა. და მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია ყოველ წელს გვაწოდებს ახალი ტიპის ვირუსის. და ძალიან ბევრი კითხვა, თუ საერთოდ შეიძლება გაკეთდეს ვაქცინა, მე გეტყვით, რომ გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაციის გაკეთება შესაძლებელია ევექსის ქსელის პოლიკლინიკებში თბილისსა და ბათუმში, ასე რომ მიმართეთ ნებისმიერ პოლიკლინიკას, თქვენი გააუცილებლად იქნებით აცრილი. მადლობა მოგზანებისთვის. დიდი მადლობა, ჯანმრთელობას უსურვებ ჩვენს მაყურებელს. ახლა რეკლამას უნდა დაუთმოთ დრო და რეკლამის შემდეგ ჩვენ ვისაუბრებთ არა ჯანსაღ დამოკიდებულებაზე, მხედველობის არ მქონე პირთათვის და სოფო მთელიშვილმა ძალიან საინტერესო სიუჟეტი მოამზადა. ერთი დღე უსინათლო მოზართან ერთად, მოკლედ ჩვენ მალე დაგიბრუნდებით, დაგველოდით. მადლობა.